მოგესალმებით, დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭოს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე თამუნა უჩიძე ვარ და დღეს ჩვენ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში შტატების დამატების საკითხზე ვისაუბრებთ. ბოლო დროს ადგილობრივ თვითმართველობაში საკრებულოს ხდომები ხმაურით სრულდება. ოპოზიცია კადრების რაოდენობის ხელოვნურ ზრდას აპროტესტებს. ადგილობრივი ხელისუფლება კი მის საჭიროებაზე საუბრობს. შედარებისთვის ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობას, რომელსაც ადგილობრივი თვითმართველობის შემდეგ ქალაქი აღარ ეკუთვნის, შტატით 90 თანამშრომელი ჰყავს და 6 კიდევ იმატებს. თუმცა, მაშინ როცა თემიცა და ქალაქიც გაერთიანებული იყო, მუნიციპალიტეტს შტატით 97 ადამიანი ემსახურებოდა და აქედან 27 ახალციხის სახანძრო სამაშველო სამსახურის თანამშრომელი იყო. თუმცა ახლა სახანძრო სამაშველო სამსახურიც ახალციხის ადგილობრივი თვითმართველობის დაქვემდებარებაში აღარ შედის. რატომ იმატებს ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობა შტატებს? ამ თემაზე სასაუბროთ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის ადმინისტრაციული სამსახურის უფროსი ილია ზარდიაშვილი და ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე მაკა სუდაძე მოვიწვიეთ. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. პირველი შეკითხვა ორივესთან მექნება, ბატონო ილია, თქვენგან დავიწყებთ. ვიდრე მუნიციპალიტეტის გამგეობაში შედიოდა ქალაქიც, მაშინ 2012 წლის ივლისის მონაცემებით მაგალითად იყო ემსახურებოდა 97 თანამშრომელი. მოგვიანებით, როცა ხელისუფლება შეიცვალა, შტატების რაოდენობა 103 ავიდა, იყო 102 თანამშრომელიც შტატით. ახლა უკვე ქალაქი თქვენს დაქვემდებარებაში აღარ შედის, აღარც სახანძრო სამაშველო სამსახური და 90 თანამშრომელი არ ყოფნით და 6 კიდევ ამატებთ. როგორ ფიქრობთ, რაშია საქმე? როგორ ხსნით ამას? დავაზუსტებ 2012 წლის მონაცემებზე, ვერაფერს გეტყვით, მაგრამ ლიკვიდაციამდე პერიოდში მუნიციპალიტეტში დასაქმებული იყო 119 ადამიანი. და ამის გარდა პლუს 8 ხელშეკრულებით, ანუ 127 ადამიანი. ჩვენ ხელშეკრულებით რაოდენობაზეც არ ვისაუბრ, არ მიყვარს. არა, ჩვენ სასაც გავაჟღერებ, არ არის პრობლემა. 90 პლუს 6 არის 84 პლუს 6, ანუ დღეს დაგმარებით 90 საშტატო ერთეული. ეს არის გამოწვეული იმ პრაქტიკული საჭიროებიდან, რაც არაერთხელ გაშღერებული ელემენტარული აქ ჩამოთვლი იმ შტატებს, რომელიც დღეს დგომარეობით დაემატა, თუ გსურთ. მოგვიანებით ამაზე. როგორ ფიქრობთ, მაშინ როგორ წდებოდნენ ამ რაოდენობით? იმიტომ რომ როგორც უკვე აღნიშნე, მაშინ სახანძრო სამაშველო სამსახური შედიოდა ამ რაოდენობაში და ამასთან ერთად ქალაქიც წდებოდნენ. კი, მე კითხავს დავსო. ანუ როგორ წდებოდა თქვენ მაშინაც იყავით ქალბატონ მაკამ ადგილობრივ თვითმართველობაში, ანუ ნაციონალების დროსაც იყავით, მას შემდეგაც ადგილობრივ თვითმართველობაში ხართ, რაც ახალი ხელისუფლება, ანუ ქართული ოცნება მოვიდა და ადგილობრივი თვითმართველობის შემდეგაც ადგილობრივ თვითმართველობაში ხართ და მაშინ წდებოდნენ? ნაციონალური მოძრაობის დროს ვისაუბრებ, ანუ 2012 წლამდე, მაშინ როდესაც როგორც თქვენ აღნიშნეთ, ქალაქიც არ იყო გამიჯნული და ბიუჯეტი ბოლოს 55 მილიონი გაიხარჯა, აქ შედიოდა რაბათის მშენებლობა, როდესაც უამრავი სამუშაო იყო, უამრავი შესყიდვები იყო გასაკეთებელი და მაშინ ზუსტადაც მაშინ იყო 97 შტატი მთლიანად გამგეობაში. რა თქმა უნდა, წოდებოდნენ და ეს დრომაც დაასტურა, იმიტომ რომ ძალიან დეტალურად იყო შესწავლილი ეს საქმიანობა პროკურატურის დონეზე და ვერც ერთი ხარვეზე არ იყო დადგენილი ამასთან დაკავშირებით. ეს ყველა მიცეს ახალციხეში. მე უბრალოდ შემდგომში უფრო დეტალურად ვისაუბრებ ხარისხობრივად, რა ხარვეზებს ხედავ და რატო არ ვეთანხმებით. არავის არ ეგონოს, რომ ჩვენ ადამიანების დასაქმების წინააღმდეგები ვართ პირიქით, მაგრამ ჩვენ ვართ ამ ფორმის წინააღმდეგები და გარდა იმისა, რომ მიმაჩნია, რომ ანალიზი, სპეციალური ანალიზის გარეშე სპონტანურად ხდება შტატების დამატება. დიახ, ესე იგი, ბოლო თვენახევრის განმავლობაში მიმდინარე წელს დაემატა 6 შტატი მუნიციპალიტეტის გამგეობაში. მაყურებლისთვის გამომარტავ, ადმინისტრაციულ სამსახურში საორგანიზაციო განყოფილებაში 1, ეკონომიკური განვითარებისა და ქონების მართვის სამსახურში 2, ინფრასტრუქტურის განვითარების სამსახურში 1 და იურიდიულ სამსახურში 2. ბატონო ილია, რა საჭიროებას წარმოადგენდა ამ შტატების დამატება და რა კონკრეტული ფუნქცია ექნება ამ ახალ კადრებს, რომლებიც დაემატება? კი ბატონო, უპირველეს ყოვლისა დავიწყებ იქიდან, რომ ანუ ის რწმუნებულების ინსტიტუტი, რომელიც არსებობდა აქამდე, მათ ჰქონდათ არადეკვატური უფლებამოსილება მინიჭებული. კონკრეტულად ჩამოთვლი, რა იყო მათ უფლებამოსილებაში, რა შედიოდა. ეს იყო
მიწის საკადასტრო ნახაზების შესაბამისობის დადასტურება, მიწის მიღება ჩაბარების აქტებში დაშვებული შეცდომების გასწორება და ამის დადასტურება, ამას აკეთებდნენ რწმუნებულები. დიახ. სასოფლო სამეურნეო და არასასოფლო სამეურნეო მიწების ფაქტიური მფლობელობის დადასტურება, მრავალწლიანი ნარგავების გადაბელვის ნებართვის გაცემა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი დღეის მდგომარეობით, ანუ რწმუნებულის ინსტიტუტი აღარ არსებობს, დღეის მდგომარეობით არის 15 წარმომადგენელი ადმინისტრაციულ ერთეულში, გამგებლის წარმომადგენელი, რომლებიც ამ უფლებამოსილებით არ არიან აღჭურვილები. შესაბამისად, ის დოკუმენტაცია, რომელსაც აქამდე აკეთებენ ისინი, ისინი არიან გამგებლის წარმომადგენლები, გამგებლის უშუალო გადაწყვეტილებების აღსრულების ზედამხედველობას ახდენენ იმ ტერიტორიულ ორგანოში და არიან შუამავალი რგოლი ადგილობრივი მოსახლეობის. დიახ, რას გვიჩამოთვალეთ, თუ ეს უფლება ამ აი ეს აღარ ევალებათ მათ, მაშინ რა ევალებათ? იმიტომ რომ ზედამხედველობა იმ ყველა პროექტის, რომელიც ხორციელდება მუნიციპალიტეტის მიერ. სწორედ ამ მარტივი მიზეზის გამო ვიცი, რომ თქვენ დღეს გამგებელი ყავდათ მოწვეული, მაგრამ იმის გამო, რომ ბატონი დღეს მივლინებაში იმყოფება, სწორედ ინფრასტრუქტურის სამინისტროში კონკრეტული პროექტების განხილვაზე, რომელიც პირდაპირ აისახება ჩვენ მოსახლეობაზე. ეს არის შეიძლება მიმართულებას გადაუხვიო. ეს ერთი მიზეზი, რომ მოკლედ აღარ რწმუნებულებს აღარ აქვთ ის ფუნქციები შესასრულებელი. კიდევ და ხშირად არა, აქ მთავარი მიზეზი რომ არ აქვთ, ამაზე არა ელაპარაკი. მთავარი არის ის, რომ ის 15 თუ 17 რწმუნებული ყველა თავისებურად ასრულებდა ამ ყველაფერს და იქ იურიდიული ექსპერტიზა ამ დოკუმენტაციას, რა თქმა უნდა, არ ქონდა. დღეს მდგომარეობით ყველა დოკუმენტი ადგილზე შექმნილი თუ გარედან შემოსული გადის იურიდიულ სამსახურს. შესაბამისად, ყველაფერი იურიდიულად იქნება გამართული. გარდა ამისა, მეორე საკითხი. დიახ. ორი შტატი აღნიშნეთ და გიდასტურებთ, რომ ემატება ეკონომიკის და ქონების მართვის სამსახურს. ძალიან მარტივ რამოდენიმე მიზეზს ჩამოვთვლი. ვალეში საზოგადოებრივი პარკი, რომელიც იყო მუნიციპალიტეტის საკუთრება, ასე ვთქვათ, არის გასხვისებული იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ის კომპეტენტური შტატები არ არსებობდა და არ ხდებოდა ამის კონტროლი და ზედამხედველობა. შტატების გაზრდის აუცილებლობა რა შემდგომარეობს? ეს რომ ყოფილი ამ სამსახურში რამდენი თანამშრომელი ყავთ, სადაც ორს ამატებთ? ამ სამსახურში დღეს მდგომარეობით არის 6 თუ არ ვცდები. დიახ. ამის დაზუსტება შეიძლება და ორი ემატება. ეს რომ ყოფილიყო სტანდარტული შემთხვევა, ანუ აღრიცხული ყველაფერი და ყოველდღიური რუტინის დამუშავება, ეს არსებული შტატი, რაც დღემდე იყო, კეთანხმებით არის საკმარისი, მაგრამ როდესაც აბსოლუტურად დიდი ნაწილი, მაგრეთ წოდებული მუნიციპალური ქონების არის აღურიცხავი და არის დასამუშავებელი, ამას რა თქმა უნდა ჭირდება გაძლიერებული სამსახური და ამას რა თქმა უნდა ჭირდება კომპეტენტური და არა 2 და 3 შტატი, იმიტომ რომ ფაქტურად მოზღავებულია მთელი, მე არ ვამბობ 2 და 4 წლის განმავლობაში, მთელი უკანასკნელი ალბათ 20 წლის განმავლობაში აღურიცხველი მუნიციპალური ქონება. დიახ, მაგრამ შეიძლებოდა რომ ეს ადამიანები, რადგან ახლა ახალი, ასე ვთქვათ, გაყოფილია ქალაქი და თემი, შეიძლებოდა ეს ადამიანები ხელშეკრულებითაც აგვეყვანა და არა შტატი დაგვემატებინა. რატომ აი ეს მაინც შტატის დამატება და არა დაუშვათ, რომ ვიდრე ეს საკითხები დაალაგდება, მანამდე ხელშეკრულებით აგვეყვანა ეს ადამიანები. ხელშეკრულებით აყვანაში ვართ შეზღუდულები, ჩვენ შტატო ერთეულის გარკვეული პროცენტზე მეტი საყვანისუფლება არ აქვს განსხვავებით წინაპირობებში, რამდენიც უნდათ იმდენი რომ აყავდათ, ასე ვთქვათ. ხელშეკრულებით კი 97 იყო, მაგრამ კი ბატონო, აქვე გავაჟღეროთ რამდენი იყო ხელშეკრულებით, ხო, ათეულობით ალბათ. დიდი მადლობა. ქალ ბატონო მაკა, თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად რაციონალურადაა გადანაწილებული ფუნქციები ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებლობაში და თუნდაც რამდენად საჭიროა აი მაგალითად იურიდიულ სამსახურში სამი იურისტი? არა, მე ვეღარ თანხმობ ბატონ ილიას იმაში, რომ და რაღაც რაციონალურად არის გადანაწილებული იურიდიულ სამსახურთან შედარებით. ჩვენ დიდი ხნის დებატები გქონდა, იქ განყოფილების გამგე დაამატეს და არა უბრალო სპეციალისტი, იქ შეიქმნა ჩვეულებრივი, ხო, სპეციალისტიც დაიმატა, მაგრამ განყოფილების გამგე მე და ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, რომ ვიღაცისთვის დაემატა და კონკრეტულად იციანისთვის დაემატა. იმიტომ რომ ეს ხელფასია ჩვეულებრივი სპეციალისტის და განყოფილების გამგე სპეციალისტი, ანუ აი იურიდიულ სამსახურთან
სამსახურში მარტივად რო ვთქვა, არის იურიდიული სამსახურის უფროსი, შემდგომ არის განყოფილების გამგე, კიდე რაღაცა სამსახურში განყოფილების გამგე და მეორე სპეციალისტი. თუ საქმე იმაშია, რომ საქმე უნდა შესრულდეს, ხო, სპეციალისტი დაემატებინათ რაღაც სპეციალისტის ხელფასით და არა განყოფილების გამგის ხელფასით. Ну, გარდა ამისა, ეხლა ცოტა უფრო შორიდანაც შეიძლება დაიწყო, მაგრამ დაიწყოთ, რომ იქ დებულებებში თავიდანვე მომავდით, რომ ხარვეზები იყო თავიდანვე პირველი ეს ხდომაზე, რომ მიგვაღებინეს დებულებები, რაღაცა წაუკითხავი დებულებები და ეხლა ცვლით დებულებებს ყოველ ხდომაზე, ახალი დებულება გამოდის და ამ დებულებების ცვლილებები შედის, ამას მოყვება შემდგომში ცვლილებები. გარდა ამისა, მე მინდა ვთქვა, რომ წუნებულებთან დაკავშირებით არაადეკვატური ნამდვილად არ იყო ის ფუნქცია მოვალეობები, იმიტომ რომ თქვენ თუ დავშვათ ფუნქცია მოვალეობები, მოაკლეთ ხელფასები, რატო არ მოაკლეთ ამ წუნებულებს, გარდა ამისა, რატო ეხლა ძალიან კარგად ვიცით, რომ უბრალოდ შეურაცხყოფელია, მე რო ვიყო ვიღაცა წუნებული, არ ვიმუშავე, იმიტომ რაღაცა, იმიტომ რომ ახლა ეუბნებია, რომ თქვენ შენ ხარ ფოსტალიონი, უნდა წახვიდე, მოხვიდე, ენა უნდა მომიტანო და მეტი არაფერი არ უნდა გაკეთო, არა, მე არ ვაფშე. მაგრამ ბატონო ილიამ თქვა, რომ ის ზედამხედველიცა იმ კონკრეტული პროექტების განხორციელებისას. კონკრეტული პროექტის ხარ განხორციელებაზე ზედამხედველობის სამსახური არსებობს, გარდა ამისა ინფრასტრუქტურის სამსახურის დებულებაში უწერია, რომ მან უნდა გაუწიოს ზედამხედველობა და არადაარა წმუნებულმა არ უნდა გააკეთოს ეს, იმიტომ რომ არსებობენ დეპუტატები, რომლებმაც უნდა გააკეთონ, მე შემიძლია განვაჟღერო, რომ იქნება ეხლაც კომისია, რომელი კომისიამაც უნდა გაუწიოს ეს ინფრასტრუქტურის პროექტებს კოორდინირება და მათ უნდა მონიტორინგი. ამიტომ წუნებულებს და მერწმუნებს ძალიან სხვა დანიშნულება უნდა ქონდეს და მე ვთვლი, რომ ძალიან კარგად იყო გაწერილი მათი უფლებამოვალეობები და ვალდებულებები. მე ვიცი, რომ რაღაცა 50 ლარით შეუმცირდა ხელფასები და ახლა 850 ლარა, 850 ლარი ადამიანს ხელფასი ქონდეს და რაღაცა ისე ვიძახდეთ, რომ იმიტომ რომ დაუშვათ ადამიანს 950 ლარს უხდით, რაღაცას ვერ ასრულებს და კიდევ ვიღაცა უნდა მივიღოთ სამსახურში, ინფრასტრუქტურის სამსახურში, რომ ამის უფლება მოვალეობი, და ეს ძალიან მარტივია ხა. არა, სხვა მიმართულებით მიდი ხო, თქვა ბატონო. სხვა მიმართულებით არ მივდივარ მე, ლოგიკა. არა, ლოგიკა ამაში არა. ლოგიკა ბატონო, ილო, ადამიანს ხელფას უხდით და ვაკლებთ უფლებამოვალეობებს და ვაძლევთ სხვას, რომელსაც ისევ ხელფას უნიშნავთ. ეს მე არ ვიცი, ხა არანაირ მენეჯმენტში არ ჯდება და არანაირი განმარტოვა. კი ბატონო, გამარტავთ ამას, განმარტებას არ ჭირდება, ეს რიცხვებია. კი ბატონო, დავითვალოთ, თქვენ 950 ლარს უხდით ადამიანს, 16 ადამიანს პლუს ამას ყავთ სპეციალისტები, რამდენიმეს, ხო, სპეციალისტებიც აქვს. კონტრკითხავს და სხვა, თქვენ რამდენს უხდით? ჩვენ 1000 რამ. 1000 ლარს და გარდა ამისა უხდით მიმოსვლის ხარჯებს, ხო, უგონაზღაურებით, როგორ არის? კი, თუ წარმოადგენდა სპეციალურ იმას დოკუმენტაციას, რომ დაუშვათ. ხო და ეს ადამიანი, რომელიც 950 ლარს იღებს, თავისი ჯიბიდან ხარჯავს ამ ყველაფერს. ანუ ეს არ არის, მე ასმესმის, მე ყოველთვის ამბობდი ვიყავე ბატონოია, იმის რომ ადამიანმა სამსახურებრივი მოვალეობა შეასრულოს და საკუთარი ჯიბიდან გადაიხადოს ხარჯები, იმიტომ რომ ყველა ადამიანმა სამსახურებრივი მოვალეობა უნდა შეასრულოს სახელმწიფოს ხარჯზე და არა საკუთარი ოჯახის ხარჯზე. იბოდო. რა მაინტერესებსით? კადრებს იმიტომ იმატებთ, რომ გასულ წელს რაიმე კონკრეტულ საქმეს ვერ გაწუდით, ანუ თუ წელს გაქვთ განსახორციელებელი კონკრეტული გეგმები, რომელიც სისრულეში მოყვანასაც იმ კადრების რაოდენობით, წელს ძალიან დიდი გეგმები ვერ გაწუდებით და მოახერხეთ. მოგახსენებთ, ანუ 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ ეს გუნდი, რომელთაც დღეს არის დაკომპლექტებული მუნიციპალიტეტის გამგეობა, ფაქტიურად მისი მოსვლის დღიდან 31 დეკემბრამდე მოქმედებდა იმ არსებული ბიუჯეტის ფარგლებში, შესაბამისად იყო შესწავლისა და მომზადების პერიოდი. ანუ წელს უკვე 2015 წელს, როდესაც გვაქვს ჩვენ მიერ შექმნილი ბიუჯეტი და ამაზე არაერთი განხილვა ყოფილა და მგონი არსებითი შენიშვნები არც ოპოზიციასაც კი არ ქონდა განხილვისას, არსებითი ეგ ლაპარაკი მცირე მექანიკური არც არის მოსატანი. ამ ბიუჯეტით არის გათვალისწინებული ძალიან მრავალი მიმართულებით ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელება, რომელიც დამეთანხმებით მაშინ, როდესაც მუნიციპალიტეტი იყო ერთიანი, ძალიან დიდი ნაწილი ბიუჯეტისა ილექებოდა ქალაქშივე, სოფლისკენ ძალიან პატარა ნაწილი ისიც სოფლის ხარდაჭერის პროგრამით, ალბათ, ხო, ქალაქში არსებითი პროექტი განხორციელებულა რამე ბოლო 10 წლის განმავლობაში სოფელში, რომელიც დღეს ჩვენ ერთი
Ну, ძალიან ბევრი ჩამოთვლა შემიძლია. არა, არა, ეს ერთი ერთსაც ვერ მეტყვით უახლოესი 2014 წლის მანძილზე. ერთ პროექტს 2014 წლის მანძილზე გეტყვით საფარის მიმართულებით, რა ქვია, გზას ხრელში. და ბატონოვილია განხორციელებულს კი. განხორციელებულს კი? ხრელში. ხრელში და საფარაშიც უახლოეს პერიოდში დაიწყება სწორედ მსგავსის სხვა შეხვედრაზეა ბატონი გამგებელი დღეს ინფრასტრუქტურის სამინისტროში. ეხლა როგორ ფიქრობთ, ის შტატების რაოდენობა, რომელსაც იმატებთ, უკვე საკმარისი იქნება იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, რაშია საქმე, როდესაც მიდის მუშა პროცესი, როდესაც მიდის მუშა პროცესში, პროცესი საჭიროება, საჭიროებების შესწავლა და გადაფასება ხდება ყოველდღიურად. რომ ვისხდეთ უბრალოდ და თვითონთვემდე ხელფასებულდებოდეთ, არც იმაზე ფიქრზე არ იქნებოდა საუბარი, რომ კადრი დავამატოთ და აქ ეს კადრი გვჭირდება და ეგ ის კადრი კონკრეტული ამოცანის შესასრულებლად. ჩვენ დავისახეთ კონკრეტული ამოცანის შესრულება, შესაბამისად ამ ამოცანების შესასრულებლად გვჭირდება კადრი. იგივენაირად, რომ ის მუნიციპალური ქონება ერთხელ და სამუდამოდ, თუნდაც ჩვენს მერე ის რომელი გუნდიც მოვა, იცოდეს ახალციხის მუნიციპალიტეტი რისი პატრონია. რა მუნიციპალური ქონების პატრონია. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რავალის ჩამოთვლა შეიძლება. და დოკუმენტაცია იყოს მოგვარებული, ძალიან გაუმართავი დოკუმენტაცია ჩავიბარეთ. დიახ, მინდა გითხრათ, რომ განსხვავებულია ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების მოსაზრება ბოლო დროს ადგილობრივ თვითმმართველობაში, ისევე როგორც ქალაქის მერიაში, ასევე ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში შტატების მატებასთან დაკავშირებით. თუმცა დღეს ჩვენ ქალაქის მერიაზე არ ვსაუბრობთ, მინდა მოგასმენინოთ თქვენს მათი მოსაზრება. ჩვენ ვერ გავაცნობიერებთ, რომ თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ ცხოვრების სულ ახალ ეტაპზე გადავიდეთ. რეალური თვითმმართველობაა ეს. თვითონ მათ შეუძლიათ დაამატონ თუ დააკლონეს კადრები და არ არიან რაღაც ცენტრალურზე დამოკიდებული, რომ იქ ვინ რა სიტყვის იმის მიხედვით ან დაამატონ ან გამოაკლონ. ხელოვნურად თუ შექმნიან რაიმე თანამდებობებს, ეს ისევ მათ ბიუჯეტზეა ისახება და მათთვის იქნება ისევ ცუდი. ამიტომ ისინი იძულებული არიან ეს გათვალონ, წინასწარ გაიაზრონ და ისე დაამატონ ეს შტატები, თუ კი არის დასამატებელი რეალურად. ხა მე რომ თქვა პირდაპირ რომ უნდა დაამატონ ან არ უნდა დაამატონ, შეგვიძლია ჩვენ ასე ვიმსჯელოთ. როდესაც ხდება საუბარი შტატების გაზრდაზე, რაოდენობის გაზრდაზე, პირველ რიგში დაემატა თუ არა რამე ადგილობრივ ბიუჯეტს. რა შეიძლება დაუშვათ შედარება გავაკეთოთ ორი წლის წინ ბიუჯეტის და დღევანდელი მდგომარეობა, ეგ ერთი. მეორე, რამდენად არის როგორ ვთქვა, რაციონალურად განაწილებული ფუნქციები ადამიანების. საჭირო არის თუ არა დაუშვათ მერიაში თუ გამგეობასე არ აქვს მნიშვნელობა 84 თუ 85 ადამიანი. მეტი საქმიანობები არის ახლა დაგეგმილი. აი ეს მოსახლეობამ რომ და გაიგოს, უფრო გამჭვირვალე უნდა იყოს ეგ და კითხვებიც აღარ გაჩნდება. რაიონი არა იმხელა რომ ამდენი ადამიანი ზრუნავდეს სოფლის მოსახლეობაზე, ჩემიაზე. შეიძლება მომენტისთვის, ამ მომენტისთვის საჭირო იყოს შესასრულებელი იყოს გარკვეული სამუშაოები, მაგრამ პირდაპირ ასე თქვა ჩაშტატვა ამ ხალხის მთლად მართებულად არ მიმაჩნია. უფრო ალბათ ხელშეკრულებებით დროებითი დაქირავება აბსოლუტურად მისაღები იქნებოდა. და ეს ავტომატურად რაღაც პერიოდის შემდეგ გამოიწვევს იმას, რომ ეს ხალხი სახლებს დაუბრუნდება და ისე უმუშევარი დარჩება. დიახ, ორივესთან მექნება ეს შეკითხვა და კომენტარში. დიახ, რომ საუბრობდით იმაზე, რომ დაუშვათ გვჭირდება რაღაც სპეციალური ანალიზის საფუძველზე, თქვენ მიხედვით იმას ნამდვილად, რომ გვჭირდება შტატების დამატება, მაგრამ მე მაინტერესებს სპეციალური ანალიზი თუ გააკეთეთ, ვინ ვერ ასრულებს საკუთარ თავის თავზე დაკისრებულ მოვალეობას და თუნდაც ერთ ადამიანს თუ მიეცით შენიშვნა, იმიტომ რომ რაღაცა თავზე დაკისრებული მოვალეობა ვერ შეასრულა, ან გაათავისუფლეთ. მესმის, რომ სულ ახალი ჩატარებულია ტესტირებები, მესმის სულ ახალი დაწყებული აქვს ამ ადამიანებს მუშაობა, მაგრამ ანალიზი მიასემეს მის რომ რაღაცა საკხარვეზები იყო შემჩნეული, ვიღაცა სახში წავიდა, ვიღაცა მოვიდა და ახალმა შეითავსა მუშაობა, იმიტომ რომ განსულ მესმის რომ კვალიფიციური სპეციალისტები გვაკლია. გქონიათ ასეთი შემთხვევა? ასეთი შემთხვევა დღეს მდგომარეობით ასე ვთქვათ მიმდინარე პროცესშია, რამე თუ ეს რეკრუტინგის პრინციპია, რომ ადამიანის მისვლიდან
ექვსი რვა თვეა საჭირო, რომ ანუ ყოველ მხრივ გამოავლინოს თავი და ადაპტაცია მოახდინოს იმ კონკრეტულ სამუშაო ადგილზე, სწორედ ამ ვადაში ვართ და მინდის დაკვირვება ყველა საშტატო ერთეულზე. ნაწილი ამ ეტაპზე ღებულობს კიდევაც სიტყვიერ გაფრთხილებას, მაგრამ ის გამოსასწრული ვადის დასრულების თანავე შესაბამისი დასკვნები დაიდება კონკრეტული საშტატო ერთეულზე კონკრეტული პიროვნების შეფასების შესახებ. ამაკოთ მთლიანი ბიუჯეტით ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგების 5,254,600 ლარიანი ბიუჯეტიდან 1,028,600 ლარია გათვალისწინებული ხელფასებისთვის. როგორც ბატონი ნუგზარი ამბობს, თუ ხელოვნურად შეიქმნება შტატები, ეს ბიუჯეტზე აისახება. ხომ არა მოსალოდნელი, რომ ძალიან მალე, როგორც უკვე გურამ ჩინჭოლაძე ვარაუდობს, ეს ადამიანები სახლში გაუშვან, იმიტომ რომ მაგალითად ბიუჯეტი ვეღარ გაწვდეს მათ შენახვას. როგორ ფიქრობთ? არა, მე უფრო სხვანაირად ვფიქრობ, იმიტომ რომ ყოველდღიურად შემოდის ყველა სხდომაზე, შეგიძლიათ მოგძანდეთ და ნახოთ, რომ შემოდის ცვლილება დაუშვათ ბიუჯეტში და რაღაცები იცვლება ახლა. და მე ვარაუდობ, რომ სოციალურ პაკეტს დაარტყავს ეს და სხვადასხვა ღონისძიებებში შემცირებას დაარტყავს ეს ყველაფერს, იმიტომ რომ ძალიან ძნელია ადამიანის სახლში გაშვება და ეს ყველა მთავრობას ესმის. მაგრამ აი დაუშვათ ის, რომ თავიდან ძალიან ისე დავიწყე ეთრო ქულების გარეშე უნდა გაგვეცა რაღაცა, იყოდებო ჩვენ რო სოციალური პაკეტი ყოველასთვის იყო ხელმისაწვდომი, მე დაადგინეს რომ არა, ხელმისაწვდომი ყოველასთვის ვერ იქნება და მოდი რაღაცა სპეციალური ქულები შევიმუშაოთ. მესამე სხდომაზე ეს ქულები ავწიეთ ზემოთ და ნელ-ნელა უკვე სოციალურ პაკეტს ურტყავს. მე ასეთი ხედვა მაქვს და არ ვიცი ახლა ვდახოთ დავაკვირდეთ, რა თქმა უნდა მე მესმის რომ გამგეობას საკუთარ თავის მიმართ უფრო მეტი პასუხისმგებლობის გრძნობა გააჩნია და დავაკვირდეთ. თქვენ რას გეტყვით? ხომ არ შეიძლება რომ ძალიან მალე ეს ადამიანები ისევ სახლში გაუშვათ და უმშევრები დარჩნენ? იმის გამო რომ ბიუჯეტის დეფიციტი წარმოიქმნა მიზეზით, არა და მიზეზით არ წავა კონკრეტული ადამიანის სახლში, მხოლოდ და მხოლოდ მისი კომპეტენციის შემთხვევაში. და რაც შეეხება ნო უკან დაუბრუნდება, იგივე ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსი 156-მე მუხლი გვაძლევს შესაბამის ფორმულას, რომლის მიხედვითაც ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობა შეუძლია ყოველს 121 საშტატო ერთეული. ჩვენ არ ვართ, ასე ვთქვათ, ვერ ხედავთ 121 საჭიროებას და რის საჭიროებასაც ხედავთ, არის სწორედ ის 90, რომელიც ეს დგომარებით ყავს. აქ არ არის თორე ხელშეკრულებით დღეს დგომარებით ყავს 5 საშტატო ერთეული. ეს გამგეობა ერთად არის საკრებულოს? ორივეგან ერთად მუნიციპალიტეტს საკრებულოთ 1 საკრებულოში 4 გამგეობაში. დიახ, კადრების სიმრავლე როგორ ფიქრობთ, რამდენად აისახება განხორციელებული პროექტების სიმრავლესა და კონკრეტულად შესრულების ხარისხზე? ქალბატონო მაგა, კადრების სიმრავლე და კონკრეტულად მე მგონია უბრალოდ ეს ხელოვნური, ხო მე მაინც ვურჩები იმაზე, რომ ხელოვნური შექმნილი შტატებია და შექმნილია ვიღაცისთვის, ეს ჩემი აზრია უბრალოდ და ასე მეჩვენება. ვიღაცისთვის რას ნიშნავს? ნუ კონკრეტულად ადამიანისთვის, ვისთვის ვიზაც დავალებულები არიან წინასაარჩევნოდ, მე ასე მგონია, ეს ჩემი ხედვა არის უბრალოდ. კი, ეს ჩემი ხედვა და ძალიან ბევრი ადამიანის ხედვა, ბატონო ილო დაგერწული, თუ გნებავთ ამასთან დაკავშირებით გამოკითხვა კარეთ ქალაქში. გარდა ამისა მე უბრალოდ წინასხდომაზე დავსვი კითხვა, იმიტომ ეხლა ის იურდიულია და უცებ მახსოვს რა. წინასხდომაზე დავსვი საკითხი, რომ დავუშვათ, დუბლირება ხდება სამსახურის უფროსის უფლებამოვალეობებსა და განყოფილების უფროსების უფლებამოვალეობაზე და ვკითხულობ, რომ დავუშვათ, დოკუმენტის ექსპერტიზა უნდა ჩაატაროს ევალება სამსახურის უფროსად, განყოფილების უფროსად, თუ რომელიღაცა დოკუმენტში აღმოვაჩინე რაღაცა გადაცდომა, ვის უნდა მოეკითხოს? ხო საერთოდ ვის უნდა მოეკითხოს? ახლა მეუბნებია ამან ვინ შეასრულა, იმან ვინ შეასრულა, ეს ასე არ არის რა. მე ვფიქრობ, ეს ეგეთი პასუხი თქვენს არავის გაუწია, ამან ვინ შეასრულა, ეს თქვენს კარგად იცით. ეგეთი პასუხი შეგებელი არის სამსახურის უფროსი და აქ საკითხი არის გადაწყვეტილი. რატო ეს თქვენი გონო, რატო ქალბატონო მაკა ასე და ის ძალიან ის არის. ზუსტად იმ შეცდომაში შეყავთ მსმენელს, რომელ არ შემყავს სპეციალისტმა, რომელმაც სამსე გამოიტანა საკითხი და როდესაც მე კონკრეტულად ბატონო ილო თქვენ ამ დროს გასულიყავით, იმიტომ რომ უკვე ყოფილიყავით საკრებულოს
ერთ-ერთი კომისიის თავმჯდომარის იმის გარო, რატომ გავიგეთ ჩვენც პირველად, რომ კიდევ ერთი შტატი აპარაცე და თქვენ იყავით გასული, როცა ბიუროზეა საუბარი. კი, როცა ამაზე საუბრობდით, მაშინ დავსვით ეს კითხვა და თქვენს თანამშრომელს დავსვით, რომ ვინ არის პასუხისგებელი გადაცდომასთან დაკავშირებით. გოგონამ ძალიან განგრკვევით მიპასუხა, რომ გადაცდომაზე პასუხისგებელია ის თანამშრომელი, რომელმაც მოამზადა ამ დოკუმენტის ექსპერტიზა. მე ვფიქრობ, რომ ეს ასე არ არის, იმიტომ რომ დავუშვათ სპეციალისტმა ან ვიღაცამ თუ მოამზადა ექსპერტიზა, ამაზე პასუხისგებელი მაინც სამსახურის უფროსია. ამიტომ მე ვითხოვ და ყოველთვის მოვითხოვ, დაიხვეწოს უნდა დებულებები აუცილებლად და ყველას გარკვეული უფლება მოვალეობები უნდა ქონდეს გამიჯნული. მარტო იმ შემთხვევაში არ არის ბატონო იმ დებულებული სპეციალისტი აგებს და თუ როდესაც უკვე ეს დებულებები კონკრეტულად იქნება გაწერილი, მაშინ შეიძლება მარტო ვიმსჯელოთ იმაზე, რამდენი შტატი გვჭირდება, რამდენი, თორე ახლა დავუშვათ, მე თუ შემიძლია ერთ დებულებაში ჩავწერო იურიდიულ სამსახურის დებულებაში, რომ სპეციალისტმაც ეს უნდა გააკეთო სამსახურის გამგემ, განყოფილების გამგემაც და დავუშვათ ვიღაცამ ხელშეკრულებით აყვანილმაც, ბატონო იმ ძალიან ბევრს დაგვჭირდება ამ შემთხვევაში თანამშრომელი. ამ შემთხვევაში ჩემი პრეტენზია მაინც მოდის სათავედან, როდესაც კონკრეტულად არ არის გაწერილი უფლება. შეიძლება რომ ძალიან კონკრეტულად აგვიხსნათ, რა საჭიროებას წარმოადგენს განყოფილების უფროსები და რა არის მათი უფლება მოვალეობა, რა შედის მათ ფუნქციაში. იმიტომ რომ თუ შეიძლება ერთსაც ვიტყვი, აი შედარებას ვაკეთებთ გასულწლებთან, ხო? მაგალითად 2012 წელს იგივე ივლისის მდგომარეობით იყო 6 სამსახური ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში და ნუ აღარ გამეორდები, რომ მაშინ ქალაქი შედიოდა თვითმართველობის შემადგენლობაში და მაშინ არ იყვნენ განყოფილების უფროსები. ეხლა გვაქვს 9 სამსახური, ხო, თუ არ ვცდები ბატონო ილო, და გვაქვს განყოფილების უფროსებიც და აი აგვიხსენით განყოფილების უფროსების ფუნქციაში კონკრეტულად რა შედის. ძალიან მარტივ ერთ კონკრეტულ მაგალითს ვიტყვი, თუნდაც ზუსტად შეიძლება ვერ მოახდინოთ ციტირება, რა ერქვა მაშინ იმ სამსახურს, ქონების მართვის, ეკონომიკის და ინფრასტრუქტურაც შედიოდა იმ სამსახურში, ხო ასეა? სადაც ერთი თუ ორი თანამშრომელი იყო საინჟინრო მიმართულებით. და ნუ რა ინფრასტრუქტურა განავითარეს, ამაზე ცალკე სასაუბროა, ასე ვთქვათ. მეორე, ეს ქონების სამქონება, რომელიც ქონების მართვა შედიოდა იგივე ამ სამსახურის პრეროგატივაში. სწორედ მაგ პერიოდში მოხდა ვალეში იმ სკვერის გასხვისება, რომელიც მუნიციპალური ქონება. მაშინ ვერ ჩდებოდა ის კადრები შესაბამისად მათზე დაკისრებოდა და იყო არაკომპეტენტური კადრები. ანუ იყო სიმცირეც და იყვნენ არაკომპეტენტურებიც, ბატონელი ამას ამბავთ? კი. მე ვერანაირად ვერ დავეთანხმები სიმ. ფაქტ მე ფაქტებით, ჩვენ ფაქტებით. კი ბატონო, მე ფაქტებით დაგვაცანეთ, ფაქტები დაგიდოთ. დაგვაცადეთ. აი ძალიან მალე კონკრეტულ 2015 წელს ძალიან მალე მაგალითად თუნდაც აი წყორძის წყალსაკაცი უკვე პროექტირება დასრულებული და სამუშაოების შესყიდვაზე მიდის საქმე საყუნეთში. დასრულებულია სატუმბის სადგური და უბრალოდ ელექტროენერგიის მიერთებაზე ალაპარაკი და ამდენი ხანი სად იყო ეს სატუმბი? მე ნამდვილად არ მინდა წყორძის წყალსაცავზე მელაპარაკა და თუ გნებავთ ახლა ვისაუბრებ ორია. არა, მე ზალოდ, არა, მე მე რამიმართულებით ეს იყო ინფრასტრუქტურის სამსახური. უბრალოდ სოფლამდე მიტანა, ნაყიდი სატუმბი სოფლამდე მიტანა და დაყენება ვერ უნდა. რომელ კონკრეტულზეა? წყორძაზე 2012 წლიდან და ამას ვიძახი 2012 წლიდან და მოდი ვილაპარაკოთ მაშინ თუ ვნებავთ და ჩავატაროთ მონიტორინგი. ეხლა 2015 წელში წყორძაში განხორციელებულ პროექტზე, როდესაც ამდენი ფული დაიხარჯა და ერთ ოჯახშია წყალი მიყვანილი და სხვა რო ვერაფერი მოიფიქრეთ, სასმელ წყალზე და სხვა რო ვერაფერი მოიფიქრეთ, ეხლა თქვით რომ ეს პირველი ეტაპიაო და მეორე ეტაპიც განხორციელდება. კი ბატონო, მე დაველოდები. ეს არავის გაუცია პირველი ეტაპი. კი ბატონო, ამოვიღოთ ეს, შეგვიძლი ამოვიღოთ ამის ამასთან შედარებით. უბრალოდ კონკრეტიკაზე როცა ვლაპარაკობთ, კი ბატონო. მე საუბარი იმაზე, რომ როდესაც სამსახური იყო არა ასე ვთქვათ, შეიძლება პირდაპირ თქოს უგუნურად დაგეგმილი, როდესაც ერთ სამსახურში არის 3-4 სხვა აბსოლუტურად ერთმანეთთან შეხების არ მქონე მიმართულება და ფაქტიურად არც არაფერი კეთდებოდა. და აქ არის საუბარი იმაზე, რომ სწორედ ინფრასტრუქტურის სამსახური დღეს მდგომარეობით ცალკე და ქონების სამსახური ცალკე და იურიდიულიც
ასე ვთქვათ, რომელიც მაშინ ადმინისტრაციაში შედიოდა, ყველას თავისი კონკრეტული ფუნქცია. გამგეობას ჯერჯერობით ანგარიშიც არ წარმოგიდგენიათ 2014 წლის ანგარიში, 2013-2014 წლის ძალიან დიდი მოთხოვნები. 13-14 წლის. კი, შესრულებული სამუშაოების შესახებ მე 13 წლისაც როგორ წარმოგიდგენთ? არა, 2013-2014 წელში შესრულებული სამუშაოები. მას შემდეგ რაც კი ბატონო შეეროდებოდი, მე გითხოვდი რომ ბიუჯეტის ძალიან კარგად იცით თქვენ რომ სანამ ბიუჯეტის დავშვით შესრულ ლებას დავამტკიცებით. მანამდე მოგვესმინა ეს ანგარიში, დღეებსაც დიდი მოთმინებით ველოდები ინფრასტრუქტურის სამსახურის ანგარიშს, მაგრამ ეს არ ჩანს ჯერჯერობით ველოდები. თქვენ ლიკვიდაციამდე მუნიციპალიტეტს მოთხოვდეთ, ან როცა ხდება ლიკვიდაცია და შესაბამისად ამ სხვადასხვა ორი ორგანიზაცია ყალიბდება ასე. ეს თუ ხო არის? ეს ფასს მოვითმენ დიდის. ანუ ისე ძალიან ისე აპელირებთ ამ საკითხებს რა. ბატონო, რატო არ აქვს უფლება? უფლება გაქვს, რა თქმა უნდა. თქვენ ეს უფლება გამოიყენეთ ლიკვიდაციამდე? კი ბატონო. და როგორ დააკმაყოფილეს? არ მივიღია, არ დააკმაყოფილებიათ. მაშინ ჩვენ აუცილებლად დააკმაყოფილებთ. არ ვიცი, კეთრამაც. თუ შეიძლება ჩვენი გადაცემის რომ იწურება, ამიტომ ბოლო კითხვა მინდა თავსა. ხალხთან მაგა თქვენ ხომ არ გაქვთ მოლოდინი რომ ამ გარდა ამ 6 შტატისა უახლოეს მომავალში შეიძლება კიდევ დაამატოს ადგილობრივმა თვითმმართველობამ შტატები? აუცილებლად დაემატება, მე შემიძლია გითხრათ ეს და აი დავშო, როდესაც იქნება, მე დიდი სიამოვნებით აგირეკავ და მოგიწვევთ იმ ფლომაზე, სადაც შემოა შტატების გაზრდის საკითხი. კი ბატონო, ბატონო ილია, თუ აპირებთ ისევ შტატების დამატებას? დღეს მდგომარეობით არიგეგმება მსგავსი და კიდევ იმეორებ. მიდის მუშა პროცესი, ყოველდღიურად ხდება საჭიროებების გადაფასება სამუშაოების მიმდინარეობისას და შესაბამისად არც ვადასტურებ, არც გამოვრიცხავ მსგავსის. რომ შეიძლება დაიმატოს ისევ შტატები. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა, მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში შტატების დამატების საკითხებს საუბრობდით. ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის ადმინისტრაციული სამსახურის უფროსი ილია ზარდიაშვილი და ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე მაკა სუდაძე. მე ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით ჩვენ მომავალ პარასკევს კვირის სხვა მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრებთ. ნახვამდის.